სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ დაკისრებული, გადაჭარბებული და არაპროპორციული ჯარიმები ფაქტობრივად ძირს უთხრის ოპოზიციური პარტიის ნორმალურ პოლიტიკურ საქმიანობას. ნათქვამია ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენელთა განცხადებაში. დღეს ქართული ოცნება დიპლომატიურ კორპუსს კიდევ ერთხელ შეხვდა და ბიძინა ივანიშვილის განცხადებით დიპლომატებს ინფორმაცია მძაფრ ფერებში მიაწოდა. მთავარ კითხვას მაია ფანჯიკიძე უპასუხებს გადაცემის მეორე ნაწილში. ბელორუსის არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი თამარა მაცკიევიჩი თემაზე რით გავს და რით განსხვავდება ერთმანეთისგან ბელორუსია და საქართველო. თავარ კითხვას დღეს პასუხს მაია ფანჯიკიძე გასცემ საღამოშტოებს საქალბატონ მაია. დღეს გავრცელებული ინფორმაციით გეგმავთ, რომ საარჩევნო კამპანია დაასრულოთ 29 სექტემბერს თბილისში ისევ მასშტაბური აქციით, ანუ ისე როგორც დაიწყეთ. რატომ გადაწყდა კამპანიის სწორედ ამ ფორმით დასრულება? მე მგონი ლოგიკური დასასრულია დავასრულოთ ისე, როგორც დაიწყეთ, როგორც თქვენ ბრძანეთ. 27 მაისს დაიწყო ჩვენი წინა საარჩევნო კამპანია, 29 არის ბოლო დღე, როდესაც ჯერ კიდევ შეიძლება რამე გააკეთო, გაუშვა რეკლამა ან ჩატარო აქცია. ამიტომ ავერჩიეთ 29 და გადავწყვიტეთ, რომ ზუსტად ისევე დავასრულოთ, როგორც დავიწყეთ. რაღაცნაირად შევაჯამოთ ჩვენი საარჩევნო კამპანია, გავაჟღეროთ ჩვენი საარჩევნო მესიჯები, არჩევნების წინ ბოლო შემთხვევა იქნება ეს, ბოლო შანსი და ასე ვთქვათ, თავი მოუყაროთ ყველაფერ იმას, რაც გავაკეთეთ ამდენი თვის განმავლობაში. თვითონ თქვენი საარჩევნო კამპანია, რომლის მთავარი გამოხატულება არის სწორედ აქციები, სადაც საკმაოდ ბევრი ადამიანი იყრის თავს, ხომ არ იყო გარკვეული დემონსტრირება იმისა, რომ თქვენ ყავთ ბევრი მხარდამჭერი და პასუხი იმ გამოკითხვებზე, რომელიც თქვენს კოალიციას როგორც წესი არ აკმაყოფილებს? ეს იყო მიზეზი, რომ სწორედ ამ ფორმით გადაწყვიტეთ საარჩევნო კამპანია გეწარმოებინათ და დაასრულოთ ასევე ამ ფორმით არჩევნებამდე ორი დღით ადრე? შეიძლება ასეც ითქვას, ჩვენ ეს ფორმა იმიტომაც ავირჩიეთ, რომ მოგეხსენებათ, ნაციონალური არხები ჩვენთვის დაკეტილია, ჩვენ არ ქონდა საშუალება აქამდე და ეხლა ძალიან შეზღუდულია ეს საშუალება, რომ ჩვენი სათქმელი მივიტანოთ ამ მრჩეველამდე, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ პირდაპირი კონტაქტი ამ მრჩეველთან. ეს აქციები არ არის მხოლოდ ჩვენი საარჩევნო კამპანია, ჩვენი საარჩევნო კამპანია მოიცავს უფრო მცირე რიცხოვან შეხვედრებსაც, როგორც სტარტება საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ 10 ძირითად რეგიონში, ანუ 10 ძირითად საარჩევნო ოლქში ჩაგვეტარებინა ასეთი მასშტაბური აქცია. ის რომ სწორედ ორი დღით ადრე არჩევნებამდე კიდევ იქნება მასშტაბური აქცია და საგრძნობია ის, რომ თბილისი მართლაც გამოირჩევა ოპოზიციური ბლოკის მხარდაჭერით. როგორ ფიქრობთ, ამით მოახდენთ თუნდაც ნაწილობრივ არჩევნების გაყალბების პრევენციას? ამით რას აჩვენებთ ხელისუფლებას, რომ რა? თუ გაყალბდება არჩევნები რა? რომ ძალიან ბევრი მხარდამჭერი ყავს, ეს კიდათ მკითხოთ, ანუ რაოდენობას ვაჩვენებთ? რაოდენობას განწყობას ამით ბუნებრივად გამოჩნდება, განწყობაც რასაკვირველია გამოჩნდება და ეს იქნება ასე ვთქვათ ყველაფრის შეჯამება. მე ვფიქრობ, რომ რაღაცას რასაც კარგად დაიწყებ, კარგი დასასრულიც უნდა მოყვეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ 29 სექტემბრის აქციაც ისეთივე შთამბეჭდავი იქნება, როგორც 27 მაისის, რომელიც იყო მართლაც უპრეცედენტო. ასეთი აქცია, მე მგონი, თბილისს არ ახსოვს, ყველა დამეთანხმება ამაში და დარწმუნებული ვარ, რომ 29 სექტემბრის აქციაც იქნება ზუსტად ისეთივე, როგორც იყო 27 მაისი. და რა დატვირთვა ექნება ამ აქციას? სხვა ფორმით გავიმეორებ შეკითხვას არჩევნების შედეგებზე. თქვენი აზრით, რა ზეგავლენა შეიძლება მოახდინოს აი ხალხის ამ სიმრავლემ შემდეგ უკვე ხელისუფლების ქმედებაზე? მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ვერავითარ შემთხვევაში ვერ გაბედავს არჩევნების გაყალბებას. ისინი დღეს ცდილობენ, წინა საარჩევნო ცდილობენ, ყველანაირად შეზღუდონ ქართული ოცნება და ამითი ხელი შეუშალონ მის საარჩევნო კამპანიას და ამ მიზნით მივიდნენ არჩევნებამდე, ისე რომ არჩევნების შედეგი რაღაცნაირად განპირობებული იყოს ამ წინა ორი თვით, როდესაც ისინი უპრეცედენტო თავხედობას იჩენენ, მე ესე დავარქმევდი, ქართული ოცნების წინააღმდეგ და ყველანაირად კანონის დარღვევით ცდილობენ, რომ რაღაცნაირად ხელი შეგუშალონ საარჩევნო კამპანიაში. ამის გამოხატულება მაგალითად ნომერი 7, რომელიც გუშინ წაგვართვეს და რომელსაც მიანიჭეს ასეთი დიდი მნიშვნელობა და ამის გამო დაარღვიეს კანონი. აი, ყოველივე ეს რასაკვირველია თავს მოიყრის 29 სექტემბრის აქციაში. ეს იქნება კიდევ ერთი შეძახილი ჩვენი მხრიდან, რომ მობილიზებული იყოს ამ მრჩეველი, იმიტომ რომ მხოლოდ მათზეა დამოკიდებული, როგორ ჩატარდება 1 ოქტომბერი. უბრალოდ დიდწილად არის მათზე დამოკიდებული. ისინი ჩვენთან ერთად და ჩვენ მათთან ერთად უბრალოდ დავიცავთ ჩვენს ხმებს, თუნდაც იმითიც, რომ ვაჩვენებთ ჩვენს ძალას, ვაჩვენებთ იმ რაოდენობას ხალხისას,
რომელიც ჩვენ ხარს გვიჭერს. Ანუ პრინციპულია თქვენთვის 29 სექტემბრის აქცია, ხომ ასეა? დასაკვირველია, ისევე როგორც ყველა აქცია, რომელიც აქამდე გამართა. Და თუ არ მოგეცათ მისი ჩატარების საშუალებად, შეიტანეთ თქვენ დღეს განაცხადი მერიაში, მაგრამ თუ კი ის ასეთი პრინციპულია თქვენთვის და ეს ხდება ისევ გავმეორებ არჩევნებამდე ორი დღით ადრე, ალბათ არ გამორიცხავთ იმას, რომ ხელის შეშლის სურვილი იქნება მეორე. დასაკვირველია იქნება, ჩვენ არც ერთი აქცია არ ჩაგვიტარებია ხელის შეშლის გარეშე, მაგრამ მაინც მოახერხეთ ყველა აქციის ჩატარება. სხვათაშორის რუსთავის აქციაც იყო ასეთი, როდესაც ჩვენ ნებართვა არ ქონდა, მაგრამ ჩვენ ვისარგებლეთ იმ კანონით, რომელიც უფლებას გვაძლევს 3 საათით დავიკავოთ ქალაქის რომელიმე ნაწილი, ისე რომ ხელი არ შეუშალოთ არც მოძრაობას და არც სხვა რამეს. თუ 3 საათში ეტევა აქცია, მაშინ მას განსაკუთრებული ნებართვა არ ჭირდება. თუმცა მე ვფიქრობ, რომ თბილისის აქცია უფრო სერიოზული იქნება, უფრო მეტ დროს დაიჭერს. Да, რადგანაც ჩვენ გვინდა ზუსტად ისევე გამიმეოროთ, როგორც იყო 27-ში, მსვლელობებით მივიდეთ თავისუფლების მოედანზე. ალბათ ეს იქნება აუცილებელი, რომ ჩვენ მივიღოთ ნებართვა. თუ ნებართვას არ მივიღებთ, ეს კიდევ ერთხელ დაგვარწმუნებს იმაში, როგორი შეშინებულია ხელისუფლება და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვიპოვით ალტერნატიულ გზას, რომ ჩვენი მხარდამჭერების რაოდენობა დავანახოთ ხელისუფლებას. და მაინც ჩაატარებთ აქციას? დარწმუნებული ვარ. მიუხედავად მერის გადაწყვეტილებისა. ნახოთ, ჯერ დაველოდოთ, ჯერ პასუხი არ მეგვიღია. დღეს საქართველოს საკითხებზე შეშფოთება გამოხატეს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლებმა. მათი აზრით ქართული ოცნება შემავალი პოლიტიკური პარტიების საბანკო ანგარიშების დაყადაღების გამო არიან შეშფოთებულები ისინი და აცხადებენ, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ დაკისრებული არაპროპორციული ჯარიმები ფაქტობრივად ძირს უთხრის ოპოზიციური პარტიის ნორმალურ პოლიტიკურ საქმიანობას. ამას ძალიან მალე, დღის მეორე ნახევარში მოყვა უკვე საქართველოს მთავრობის განცხადება, რომლის თანახმადაც საქართველოს მთავრობა კატეგორიულად უარყოფს ბიძინა ივანიშვილის კოალიცია ქართული ოცნების ლობის ტების მიერ, ანუ ლობისტების განცხადება დაარქვა საქართველოს მთავრობამ საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლების განცხადებას, ლობისტების მიერ გავრცელებულ ბრალდებას, რომ ხელისუფლებამ გაყინა ქართული ოცნების ან მასთან დაკავშირებული პოლიტიკური პარტიების საბანკო ანგარიშები და რომ აღნიშნული ცრუ ბრალდებები წარმოადგენს ქართული ოცნების მორიგ მცდელობას ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებამდე მოახდინოს საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაცია. არ ყოფილა პასუხი ქართული ოცნების ამ განცხადებაზე. გაიცით პასუხი. მე ვფიქრობ, პასუხი არ ჭირდება ამ განცხადებას. ამ განცხადებას პასუხს გასცემს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა, რომელსაც აბრალებენ იმას, რომ იგი იმეორებს ვითომდა ჩვენი ლობისტების მიერ გაკეთებულ განცხადებას. არც ერთი სიტყვა არ არის არასწორი, რაც არის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადებაში. მართლაც ის ჯარიმები, რომელიც ჩვენ დაგვეკისრა, არის უპრეცედენტო. ასეთი მაღალი ჯარიმა, მე მგონი, მსოფლიოს ისტორიაში არავის არ დაკისრებია. გაყინულია ჩვენი 6 პარტიის კოალიციის შემავალი 6 პარტიის ანგარიში ყველა სადევს ინკასო. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არა გვაქვს არანაირი ფულადის ახსარი. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ვინმე აქვს სურვილი, რომ ჩვენ რაღაცით დაგვეხმაროს და შემოწირულობა განახორციელოს, ის იმწუთა სწავა სახელმწიფოს ბიუჯეტში და ჩვენ ვერ მივიღებთ ვერც ერთ თეთრს იმ შემოწირულობიდან. სურვილი ძალიან ბევრია, მინდა გითხრათ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ დამოკიდებული მხოლოდ იმაზე, რა მომსახურებას, რა საჩუქარს გაგუკეთებენ ამომრჩევლები, მოხალისეები, რომლებსაც შეუძლიათ მოგწირონ თავიანთი შრომა. მაგალითად კარდაკარი, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, არის აუნაზღაურებელი, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს საშუალება გავცეთ ხელფასები, და მეორე და მესამე ტალღა იმედი გვაქვს, რომ ჩატარდება მოხალისეების დახმარებით, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ თავიდანვე ეცოდინებათ, რომ არავინ ამაში ფულს არ გადაუხდეს. ეს არის ერთადერთი გზა, რომელიც ჩვენ დაგვრჩენია. ეს არის უფასო სატელევიზიო რეკლამა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაფერი, რასაც ჭირდება ფული, არის ჩვენთვის დაკეტილი. და არც ერთი სიტყვა ამიტომ ამ განცხადებაში არასწორი არ არის. და მე ძალიან მაინტერესებს ხელისუფლებას, როგორ არ ეშინია იმისი, რომ მათ განცხადებას იქაც გაიგებენ, ვისაც ეს ეკუთვნის. და როგორი რეაქცია იქნება პასუხი ამაზე თქვენი აზრით საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლების მხრიდან, რომელსაც უწოდეს ქართული ოცნების კიდე ჩამოდიან სექტემბრის 11-დან 13-მდე თუ არ ვცდები, და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი პასუხს გასცემენ ნაციონალური მოძრაობის ამ ურცხ ბრალდებას. დღეს საერთაშორისო თემა ძალიან აქტუალური იყო დღის საინფორმაციო საშუალებებში. თქვენ არაერთი შეხვედრა ჰქონდათ, მათ შორის შეხვდით დიპლომატებს, კოალიციის ლიდერიც იყო ამ შეხვედრაზე, რომ მათ შეხვედრის შემდეგ განაცხადა, რომ
დიპლომატებს დაუსვა შეკითხვა იმის შესახებ, თუ რატომ რეაგირებენ კოალიციის მიმართ ხელისუფლების მიერ განხორციელებულ ქმედებებზე. საინტერესოა, როგორი იყო ამაზე დიპლომატების პასუხი და გასცეს თუ არა მათ პასუხი ადგილზევე ბიძინა ივანიშვილის შეკითხვას, თუმცა მთავარ კითხვას მაია ფანჯიკიძე სარეკლამო ბლოკის შემდეგ გასცემს პასუხს. მაია ფანჯიკიძე გასცემს პასუხს მთავარ კითხვას. ქალბატონო მაია, კოალიციის ლიდერმა დღეს დიპლომატებთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა, რომ მან დიპლომატებს დაუსვა შეკითხვა იმის შესახებ, თუ რატომ არ რეაგირებენ ისინი სათანადოდ იმ ქმედებებზე, რასაც ხელისუფლება ახორციელებს კოალიციის მიმართ. რა პასუხი მიიღეთ მათგან? ჩვენ დიპლომატებს დღეს გადავეცით უამრავი მასალა იმის შესახებ, თუ რა ხდება ქართული ოცნების ირგვლივ. მივაწოდეთ დოკუმენტაცია ყველა იმ დარღვევის შესახებ, რომელიც ჩვენს წინააღმდეგ განხორციელდა. იმ კანონ დარღვევებს გულისხმობ დაწყებული ბიძინა ივანიშვილის კოალიციაში, უბრალოდ პოლიტიკაში მოსვლის დღიდან დღემდე. და ჩვენ დიპლომატებს მოვუწოდეთ, რომ ეხლავე მოახდინონ ამაზე რეაგირება და რომ 1 ოქტომბერს იქნება უკვე ძალიან გვიან, იმიტომ რომ არჩევნების გაყალბება მიმდინარეობს ეხლა და 1 ოქტომბერი შეიძლება სრულიად ჩვეულებრივად და მშვიდობიანად ჩატარდეს, მაგრამ იმ დარღვევების გამო, რომელიც ხდება ეხლა ამ თვეში, შეიძლება უკვე გაყალბებული შედეგით მივიდეთ არჩევნებამდე. დიპლომატებმა ძალიან ყურადღებით მოისმინეს ჩვენი მონაყოლი, გაეცნენ იმ დოკუმენტებს, რომლებიც გადავეცით და მე იმედი მაქვს, რომ მათ ამაზე ექნებათ რეაქცია. მზაფრფერებში მივაწოდეო, განსაკუთრებულად მზაფრფერებში, ბიძინა ივანიშვილმა თქვა დიპლომატებს ინფორმაცია იმისგან განსხვავებით, ვიდრე ამის შესახებ საქართველოს მოსახლეობას ვესაუბრებ. რაში მდგომარეობდა ეს მზაფრფერებში მიწოდებული ინფორმაცია? რა უთხარით მათ ისეთი, რაც არ ვიცით ჩვენ? პრინციპში არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ უფრო დეტალურად გავაცანით ყველა ის პრობლემა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომელიც უკავშირდება მაგალითად ამ ფინანსურ შეზღუდვებს, რომელიც უკავშირდება ჩვენი მომხრეების ქონების დაყადაღებას, მათი ბინების აუქციონზე გატანას, იმას, რომ გამოასახლეს სახლებიდან უკვე 4 წევრი ქართული ოცნებისა იმ შემოწირულობების გამო, რომლებიც მათ ძალიან კარგად დაასაბუთეს, მაგრამ კონტროლის პალატა მათ დაუსაბუთებლად მიიჩნევს. ველაპარაკეთ იმაზე, თუ როგორ არის დაქვემდებარებული სასამართლო ერთადერთი ადამიანის მოგელაძის ნებასურვილს, რომ არც ერთი საქმე, რომელიც შესულია მოგელაძისგან სასამართლოში მის მიერ უკან დაბრუნებული არ არის, რომ ყველაზე არის გამოტანილი უარყოფითი განჩინება ჩვენს საწინააღმდეგოდ, რასაკვირველია, რომ ეს საქმეები წყდება ძალიან მალე, ძალიან ხშირად პარასკევს ვიღებთ უწყება სასამართლოდან და შაბათს და კვირას იმართება ხოლმე სხდომები. ეს მაშინ, როდესაც ყველა სარჩელი, რომელიც ჩვენ გვაქვს შეტანილი სასამართლოში, ჭიანურდება თვეების მანძილზე და ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხი არის ერთ-ერთი, რომელიც უკვე 10 თვე მიმდინარეობს და კიდევ ძალიან ბევრი, რომელიც 8, 9 და 6 და 7 თვე მიმდინარეობს სასამართლოში. ჩვენ მათ კიდევ ერთხელ გავამახვილებინეთ ყურადღება იმაზე, როგორ არიან უცხოპირები შემოჭრილი ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაფერი ეს ჩვენი მაყურებლისთვისაც ცნობილია. უბრალოდ ასე თავმოყრილი და ასე მძაფრად შეიძლება მათთვის არასდროს არ გვითქვამს და ასეთი დოკუმენტებით შეიარაღებული, რასაკვირველია, ამ მომრჩეულთან არ მივსულვართ. აი ამაში გამოიხატებოდა ის სიმძაფრე. შეხვედრა ჰქონდათ ეუთო საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციასთანაც. როგორ დასკვნას გააკეთებთ ამ შეხვედრის შემდეგ? შეძლებენ ისინი დადებითიზე გავლენის მოხდენა საარჩევნო გარემოზე ან თუნდაც იმ ქმედებებზე, რაც თქვენს მიმართ ხორციელდება და მიგაჩნიათ, რომ ეს არ არის კანონის ფარგლებში? მე ვფიქრობ, რომ შეძლებენ. შეძლიან გადათხოვენ ისინი ვითარებას. მათ დღეს განცხადება არ გაუკეთებიათ, ხოლმათ აქვთ პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრა და ამის შემდეგ გაკეთება განცხადება. მე ვფიქრობ, რომ ის მასალები, რომლებიც ჩვენ მათ გადავეცით, არის ძალიან მნიშვნელოვანი, ისინი ამას გაეცნობიან და რასაკვირველია, ისინი იმისთვის ჩამოვიდნენ, რომ სწორედ წინასაარჩევნო გარემო შეისწავლონ და შესწავლაში იგულისხმება, რომ მოусმინონ ყველა მხარეს. მათ თქვეს, რომ ისინი წარმოადგენენ მხარეს, მაგრამ ეს მხარე არის დემოკრატიის მხარე და თუ კი დემოკრატიისა და სამართლიანი არჩევნების არასწორად ჩატარების საფრთხე არსებობს ქვეყანაში, მათი პირდაპირი მოვალეობა ამაზე რეაგირება. მეშვიდე ნომრის არ მინიჭებასთან დაკავშირებით თუ ქონდათ საუბარი, ან ეუთოს წარმომადგენლებთან, ან კი იმ დიპ კორპუსთან, ვისთანაც ასევე ქონდათ დღეს შეხვედრა, რადგან აქ ერთი მხარე ამბობს, რომ კანონი არის მათ მხარეს, მეორე მხარე, ასევე კოალიციის მხარე, ასევე ამბობს, რომ კანონი არის თქვენს მხარეს.
Kider ერთი პატარა ხელი შეშლა ხელისუფლების მხრიდან იყო ჩვენთვის ამ შვიდიანის წართმევა. Პატარა ხელი შეშლა იყო. მე მგონია რომ პატარა იყო. Არის პრინციპული საკითხი კოალიციისთვის. მათ პრინციპული იმდენად იყო რამდენადაც ჩვენ დაბეჭდილი გვაქვს უკვე სააგიტაციო მასალა შვიდი ნომრით, გვაქვს მაისურები ძალიან დიდი რაოდენობით და ეხლა აღარა გვაქვს ფინანსური შესაძლებლობა რომ ახლები დაუბეჭდოთ, ამიტომ შეიძლება ჩაითვალოს რომ არ იყო პატარა. მაგრამ ისე რასაკვირველია იყო პატარა სუმდაბლობა მათი მხრიდან. რადგანაც ეს არსებით გავლენას ვერ მოახდენს არჩევნის შედეგზე. მე ვთქვი და ეხაც გავიმეორებ, გინდა 7 იყოს ჩვენ ნომერი, გინდა 41, რაც ახლა ალბათ იქნება, იმიტომ რომ სასამართლოში კი გვაქვს შეტანილი, მაგრამ ამ სასამართლოს იმედი რასაკვირველია არა გვაქვს. ჩვენ ყველა შემთხვევაში მოვიგებთ არჩევნებს. საერთოდ უნდა ანუ მხოლოდ მატერიალური ზარალი მიიღეთ 7-იანის არმიაში. მე ვფიქრობ მხოლოდ მატერიალური ზარალი, იმიტომ რომ ხალხი რომელმაც იცის რომ ჩვენ 7-იანი წაგვართვეს, ადვილად დაიმახსოვრებს 51-ს და საერთოდ მე ერთი რამის იმედი მაქვს რომ ნომერზე არ არის დამოკიდებული არჩევნების მოგება, არამედ სახელებზე. და სახელი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება მე მგონი ყველასთვის ცნობილია. ასე რომ მათ არ გაუჭირდებათ ჩვენი მოძებნა საარჩევნო სიაში. ხელისუფლების წარმომადგენლები, კერძოდ გიგი წერეთელმა გააკეთა ამ შესახებ დღეს განცხადება, მან თქვა რომ დარწმუნებულია რომ შეიძლებოდა საკითხის ისე გადაწყვეტა როგორც კოალიცია სურდა, თვითონ ქართული ოცნება რომ მოქცეულიყო ისე როგორც ამას კანონი ითვალისწინებდა, მათ გაუშვეს ეს მომენტი ხელიდან და არ მიიღეს სწორი გადაწყვეტილება ნურავის დააბრალებინო. მან არ დააკონკრეტა რას გულისხმობდა. აი ეს მაინტერესებს ნეტა რას გულისხმობდა. მაგრამ ხომ არ ფიქრობთ რომ მართლაც მაგალითად შეცდომა იყო ის, ეს არ არის ორიგინალური შეკითხვა, მაგრამ შეცდომა იყო ის რომ თქვენ ადექით და გაცილებით ადრე ვიდრე ოფიციალურად მოგენიჭებოდათ ეს ნომერი, ჩათვალეთ რომ ეს უკვე იყო თქვენი ნომერი, რაც შესაბამისად გამოიხატა უკვე მატერიალურად იქნებოდა ეს მაისურები, ფლაიერები და ასე შემდეგ სხვადასხვა სიმბოლოები კოალიციის. ხომ არ იყო ეს შეცდომა? არ ამგონია, იმიტომ რომ კანონი ერთმნიშვნელოვნად იყო ჩვენს მხარეზე და ჩვენ ვიყავით მართლები, როდესაც ავირჩიეთ 7 ნომერი და მე მგონი ნაციონალურ მოძრაობას რო 5 ნომერი აქვს, ეს ვიცით უკვე ძალიან დიდი ხანია და აქედან გამომდინარე ისინი ამ ნომერს ხმარობენ როგორც უნდათ. შესაბამისად ჩვენს კანონი, რადგან გვაძლევდა ამის საშუალებას, 7-იანი გავახმოვანეთ მაშინ, როდესაც დაიწყეთ საარჩევნო კამპანია, ამიტომ ვერ ვიტყვი რომ ეს იყო რაღაცა დაუფიქრებელი მოქმედება ჩვენი მხრიდან. გადაწყვეტეთ 51 აგვერდი ჩვენს ნომრად, მაშინ 51. მაშინ შეიძლება 7-იანი მოენიჭებინა. მაშინ შეიძლება 7-იანი მოენიჭებინა. გადაწყვეტეთ უკვე ხალბატონო მაია რომ ბლოკი მოაწერს ხელს პარტიების წინასაარჩევნო ქცევის დეკლარაციას. რამდენდაც ვიცი ერთი კონკრეტული პუნქტი იქცა ამ გადაწყვეტილების მიღების საფუძვლად, 18 პუნქტია თუ არ ვცდები, რომლის თანახმადაც საჯაროდ აცხადებთ, ანუ პარტიაზე ხელმომწერი პარტია აცხადებს რომ აღიარებს ზემოთ ჩამოთვლილი ფუნქციებით გათვალისწინებულ კანონმდებლობით საზღული პროცედურების დაცვით შეჯამებულ და რაც თავარია სანდო რეპუტაციის მქონე სადამკვირვებლო ორგანიზაციების მიერ ლეგიტიმურად მიჩნეული არჩევნების შედეგებს. რომელ კონკრეტულ ორგანიზაციებს მიიჩნევთ ავტორიტეტულად ასეთ შემთხვევაში? პირველ რიგში უნდა ვთქვა რომ თავარია 18 პუნქტში, ანუ ამ პუნქტს არ აქვს ნომერი, ეს არის 17 პუნქტის შემდეგ დებულება. არის ის რომ ის 17 პუნქტი უნდა იყოს დაცული, თუ ის ყველაფერი იქნება დაცული, ხოლოთ ამის შემდეგ ჩატარებული არ ჩემნები თუ კი იქნება აღიარებული სანდო ორგანიზაციების მიერ და ასეთი არიან საერთაშორისო ორგანიზაციები პირველ რიგში და რასაკვირველია ქართული არასამთავრობო ორგანიზაციებიც ეშენგეხება თვითონ რომელიც არის ინიციატორი ამ დეკლარაციისა ასე ვთქვათ მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება არჩევნების შედეგების აღიარება. მაგრამ რომელი მაგალითად NDI და AIRA ითვლება ასევე ავტორიტეტულ ორგანიზაციებად, მაგრამ თქვენთვის მიუღებელია მათი შედეგები მათი სოციოლოგიური გამოკითხების? ამ შემთხვევაში რომელ კონკრეტულ ორგანიზაციებს ენდობთ? კონკრეტულ ორგანიზაციებს მე თქვენ ახლა ვერ დაგისახელებთ, მაგრამ მაგალითად EUTO და მისი სადამკვირვებლო მისია, რომელიც იმედი მაქვს რომ ადრე თუ გვიან მართლა ჩამოვა საქართველოში, არის ერთ-ერთი რომლის გაკეთებულ დასკვნასაც თუ კი ის ყველა პირობა იქნება შესრულებული, რაც არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმ 17 პუნქტში, ჩვენ რასაკვირველია შემდეგ აღიარებთ არჩევნების შედეგებს. მაგრამ იმ 17 პუნქტიდან უკვე ძალიან ბევრი არის დარღვეული ამ ხნის განმავლობაში და ღმერთმა ქნა
სამასროაძე არ დაირგვეს, თუმცა ამის სიმართლე გითხრათ არ მჯერა. Ანუ იმ შემთხვევაში თუ თქვენი კონკურენტი, მთავარი კონკურენტი ნაციონალური მოძრაობა არღვევს რომელიმე კონკრეტულ პუნქტს ამ დეკლარაციისა, თქვენ გეხსნებათ პასუხისგებლობა და უშუალოდ ამ დამატებულ პუნქტთან დაკავშირებით რომ აღიაროთ არჩევნების შედეგები. დასაკვირველია, ეს დამატებითი პუნქტი იწყება სწორედ იმითი, რომ ის წინა 17 თუ არის შესრულებული, ეს არის წინა პირობა. აი ამის მერე ვინც აღიარებს უკვე იმაზეა დამოკიდებული და ყოველივე ეს ჯამში იძლევა შემდეგ იმ სურათს, რომელსაც შეიძლება მერე ყველა ენდოს. მაგრამ იმ 17-დან მინიმუმ 10 უკვე არის დარღვეული. მაში რა აზრი ქონდა ხელმოწერას დეკლარაციაზე? თქვი არასდროს არ უნდა დაკარგო იმისი იმედი, რომ სიტუაცია გამოსწორდება. არჩევნებამდე კიდევ არის 40 დღე და თუ ეს 40 დღე ჩაივლის კარგად, მაშინ უკვე სხვა ვითარება გვექნება. გარკვეული გაუგებრობა შეიქმნა სატელევიზიო დებატებთან დაკავშირებით, რადგან რუსთავის აქციის შემდეგ კოალიციის ლიდერმა გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ის დაჯდება დებატებში არამხოლოდ საქართველოს პრეზიდენტთან, არამედ სხვა ლიდერებთანაც ნაც მოძრაობის. შემდეგ უკვე თქვენი განცხადება გავრცელდა გუშინ, რომ მხოლოდ მიხეილ სააკაშვილთან დაჯდება ბიძინა ივანიშვილი, თვითონაც დღეს იგივე დაადასტურა. თავის მხრივ დღეს ჩიორა თაქთაქიშვილმა ნაც მოძრაობის პრესპიკერმა შემოგთავაზათ ვანო მერაბიშვილის კანდიდატურა, რომელიც ასევე არის პრემიერობის კანდიდატი და იმდენ რამდენადაც ბიძინა ივანიშვილიც თავის თავს ასახელებს როგორც პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს. სწორედ ანუ მერაბიშვილთან შემოგთავაზათ კოალიციის ლიდერის დაჯდომა. უარი იყო თქვენი მხრიდან, რატომ? ჩვენი მხრიდან იყო ასეთი ახსნა ამისი, რომ დღეს საქართველოში არსებობს ორი პოლიტიკური ძალა, ეს არის ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, და ქართული ოცნების ლიდერი დებატებში იწვევს ნაციონალური მოძრაობის ლიდერს. სხვათა შორის, თუ ნაციონალური მოძრაობის ლიდერი აღარ არის მიხეილ სააკაშვილი და არის ვანო მერაბიშვილი, მაშინ კი ბატონო გამოაცხადონ ეს და ბიძინა ივანიშვილი მზადა ეპაექროს ვანო მერაბიშვილს. მაგრამ თუ ეს ასე არ არის, მაშინ რასაკურველია, ეს პაექრობა აზრს კარგავს. ასეთ შემთხვევაში მან თქვა, რომ თუ კი მერაბიშვილი არის ისეთი პრემიერ-მინისტრი, როგორც ბევრი გვინახავს საქართველოში, რომლებსაც რაღაცნაირად კი ქონდათ ეს თანამდებობა, მაგრამ რეალური უფლებები არ ქონიათ, ასეთ პრემიერ-მინისტრთან იგი დებატებს არ აპირებს. მაშინ მას შეუძლია მოიყვანოს მთელი თავისი გუნდი, უნდა პარლამენტიდან, უნდა მთავრობიდან, უნდა ორივედან ერთად, იდეოლოგები ნაციონალური მოძრაობისა და მათ ასე ვთქვათ ერთდროული თამაშის სეანს ჩაუტარებს ბატონი ბიძინა ივანიშვილი. კიდევ ერთი განცხადება კოალიციის ლიდერის, რომელიც დღეს გავრცელდა, ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ ის თანახმა გადაარიცხოს დამატებითი თანხები კახეთში დაზარალებულთა დასახმარებლად. იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლება უკვე გადაარიცხული 80 მილიონის ხარჯების მიზნობრიობას წარმოუდგენს და დაასაბუტებს, რომ ეს თანხა არ იყოს აკმარისი. ანუ თუ ამ ხარშთა რიცხვას არ მოგაწვით ნაციონალური მოძრაობა, ასეთ შემთხვევაში აღარ გადაარიცხავს ივანიშვილის თანხებს. იცით რა, ბატონმა ბიძინა მისის თქვა, რომ რასაკვირველია, იგი არანაირ დაწვრილებით ანგარიშს მთავრობისგან არ მოითხოვს და მთავრობა არ არის ვალდებული ასეთი ანგარიში წარუდგინოს მას. მაგრამ ჩვენ ვიცით მოსახლეობისგან, რომ მათ არ მიუღიათ ის კომპენსაციები, რომელიც მათ ეკუთვნით, 1500 ლარზე მეტი არ მიუღია არავის. ძალიან ბევრმა ვერ მიიღო ეს 1500 ლარიც კი, მიუხედავად იმისა, რომ სრულად გაუნადგურდა მოსავალი, დაენგრა სახლი და ასე შემდეგ. ანუ ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ ის 80 მილიონი, რომელიც დამატებით გაუჩნდა ბიუჯეტს, უნდა გამოყენებულიყო სტიქით დაზარალებულთა ზარალის ასანაზღაურებლად. თუ კი ჩვენ მოსახლეობისგან და მთავრობისგან არ გვეცოდინება, რომ მათ ეს დახმარება მიიღეს, მაშინ არანაირი ფულის გადარიცხვას აზრი არ აქვს. აგრეთვე მან ისიც თქვა, რომ ცნობილია, რომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებმა მიიღეს მილიონიანი, მილიონახევრიანი, ზოგ შემთხვევაში 9 მილიონი, ზოგ შემთხვევაში 2 მილიონი, რაღაცა სპეციალური ხარჯებისთვის ამ ბოლო კვირების განმავლობაში, რაც იმას გვაფიქრებინებს, რომ მათი ეს გადარიცხვები სწორედ არის საარჩევნო მიზნებისთვის. ამიტომ ამ ვითარებაში აზრი ეკარგება ახალი თანხის გადარიცხვას, მხოლოდ იმ შემთხვევაში გადაირიცხება ახალი თანხა, თუ კი დავინახავთ, რომ მოსახლეობა მას მართლაც იღებს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მაია ფანჯიკიძე პასუხობდა მთავარ კითხვას, რამდენიმე წუთში თამარა მაცკიევიჩთან ერთად დავბრუნდებით. მთავარ კითხვას პასუხს თამარა მაცკიევიჩი გასცემს საღამშვიდობისა. პირველ რიგში, რა მიზნით იმყოფებით წინა საარჩევნო პერიოდში საქართველოში და ვის თან გქონდათ აქ უკვე შეხვედრები?
Ну, я... Добрый вечер. Сагам шидам, из-за первого рекши, повисалмеби, сакартвелос, бухарулевар, Беларуси и Дан, да Беларуси сагарит, повисалмот, мы сазгодовыбри организации Сармуат Генелевар, САРИС, сазгодовыбриви центры, да амшамат, мы МАКС Прурарустови миссия сакартвелоши, чуэн всавлопт Арсанторова организация без мушаупас, да... Обжимать арсебули ситуация. Рокур сакартвелоши, асеве белорусияши, чуен оривени слуп завал сапарменту арчевнебиса, цота театра ихтеба, чуен тан эрти квирит адре арчевнеби, да соре чуен ква интересепс рогурия сазгодолуи преми организация, ви сарасамторобо организация бис роли агнишнул пиробеб. Ше сарат рогурия сазгодолуи преми Мокахсенет. Есть Арис, Ак, и общее, и разное. Рогот Сайрто, а Саве... К сожалению, мы Сапцухарот. Больше хотели увидеть разницу. Упро гвиндода мети гасфовебиса. Дагуэнаха, маграм упро мети Сайрто внахет. Магалитат. Давид Скайп, атмосферу. Сазугадоебрю атмосферу. Чуэн нахет. Ром Сакартолу Сазугадоеба. Тависабурат парализебурия титкос. Дайцит. Цнелия. Цнелия нейтралуроба. Да и сармонгелевеви. Арасанторобо организациябиса. И синьямбобен. Виса чуэн шелхудейт. Або беру упродо упро учит мушаоба, учит нейтралу роба. Мат акутунебен ан эрт, ан меор политикур залас, гаркоул дамгас адебен. Дэс эртоп гас шуэн ситуациас. Да цотарико знели амгор ситуациас демократиули уцодо. Демократиул сазгодоебаши плурализмес залзат каркия. Да, шесабамисат шейлеба ай ак иго нейтралуриса. Сухарот, мы в нахе, а як твилищи родавия работы, в нахе, ром, холдам холод, эрти политикури джупис, хутьяни. Шабхазули Хутьяни, эти политикури жгупи сплаката бияда, муц одебеби дай. Схва, схва да ушла сарекламу пареби политикури, ина сарче уно сарекламу пареби, ме арминахи, арц автобусебсе, арц схваган. Сота арихос ром, Арарис, танабари пиробеби, политикури партия бисад, политикури зале бисад вис. Могахсарет кидав шемдекс, ром, кидав беврия самсухарот саэрто, магалитат. Ну, Ай из репорбеби, Роблевсат Сакатоши, демократиус, уцотебен, да, демократиулобас укавширебен, чуэнц гуакс, рагац амдагуари, рагац, маграм, чуэнц уоцартули, тром, чуэн тан демократиул репорбеби. Ану, мигачнят, ром, мишати уоцулебеби, рацари Сакартолуши, мимдина рэбус Белорусияши, цогон дубрал Сакартолуши, ама саркмэвен демократии сахэлс, амитк магиндат. Да, ну, например... Тиях, тиях, ай Магалити Сатвис, Магалити Сатвис, из Ром... В чем я хорошо разбираюсь... Магалита Трацис, Расич Сверкови, Каргат, Эсарис Ганатлеба. Благодаря демократическим изменениям... Амбобен, Ром Демократиули, Цюлебебис Халубит, Сакартвелоши, Боло, Периодши, коррупция их на Дамарц Хемули. Да, эс, сорет демократиули, Цюлебебис Халуби. Ганатлебис Ферош, чуэн аргуакс асэвэ коррупция. Тупцаки, чуэн Эчуи аргуэп аребарот шуэн автократиури мартвелоба гвакс, ромели сорет авторитарул, эрт мартвелул, диктаторул мартвелоба ши гададис. Телим, телим соплио, гадавида эртиян тлиян гамоцтепсе. Игивия полонечи, чуэн танац, Белорусияши, сакартвелошияц, дахлобит, ага сам дагуари дартвес, маграм чуэн амас, демократиул цулебепсару кавширепт. Радганас Чуэнтан, герцот Белорусияши,
ძალზე დაბალი დონეა განათლებისა. შეიძლება ითქვას, იგივეა საქართველოშიც. დაბალი მონაცემები, დაბალი მაშონებლები და ფიქრობ, რომ წარმატება მაშინ იქნება მართლაც და ყურადსაღები, როდესაც განათლების დონე გაიზრდება, როდესაც ადამიანები ეკნებათ სწრაფვა, უკეთესი განათლება მიიღონ და განათლების წყალობით უკეთ ისხობ. რა შეიძლება დემოკრატიის მთავარ მახასიათებლებს? ეს არის მედია და ეს არის სასამართლო. როგორია ბელორუსში და საქართველოში, რომ შეადაროთ ერთმანეთს ამ ინსტიტუტების მდგომარეობა? Ну, здесь, конечно, Сакурелия, а як ак ткен сота арихос унда дагвециот ам хрив. Чен არ გვაქვს დამოუკიდებელი ელექტრონული საინფორმაციო საშუალებები, არ გვაქვს დამოუკიდებელი არხები, ჩვენ არ გვაქვს დამოუკიდებელი რადიო. ეს ყველაფერი სახელმწიფოს კონტროლ ქვეშა. ამიტომაც თქვენ აი ამ ხრიფ მე სწორედ დამოუკიდებელ არხზევი მყოფები და ჩვენ გვაქვს ერთი დამოუკიდებელი არხი, რომელიც სატელიტური თანამგზავრის მეშვეობით ახდენს თავის მოუწყებლობას პოლონეთის გავლით და ეს არის ერთადერთი დამოუკიდებელი არხი ბელორუსიაში. აი ეს არის განგვასხვავებს ჩვენ, მაგრამ მეორე მხრივ მინდა ვთქვა, რომ აი აქ არამხოლოდ საზოგადოებაში პოლარიზაციას აქვს ადგილი, მაგრამ პოლარიზაციას აქვს მასობრივ ინფორმაციის საშუალებებშიაც ადგილი. ჩვენ ხედავთ პროპაგანდას სხვადასხვა არხებზე და აქ მე ვიტყვი ერთს, ძალზე წააგავს. სიცით აი ეს სარეკლამო განცხადებები წინასაარჩევნო, სადაც დაუშვათ აშვერებენ სხვადასხვა გადაღებას, რომელიც ფარული კამერით არის განხორციელებული, ცოტარ იყოს გაურკვეველი პირები, კრიმინალური წარსული და ასე შემდეგ. ჩვენთანაც იცით, სწორედ ეგრეა, ოპოზიცია გაჩუმებულია, მე რაღაც კადრები, მე ჰიტლერს აჩვენებენ და მე ამბობენ, რომ აი დაუშვათ გამოდის პრეზიდენტი, ამბობს, რომ მე აი ამათ ქვეყანას არ დავანებებ. აი სამწუხაროდ, იცით, აქაც რაღაცაში ვემსგავსებით ერთმანეთს. თუმცა კი მე ვიტყვი იმასაც, რომ თქვენ გაქვთ დამოუკიდებელი სატელევიზიო არხები და აი ამგვარად თქვენ შეგიძლიათ ხვამიას პრეზიდენტს, ბელორუსის პრეზიდენტს, რომელსაც უწოდებენ ევროპის უკანასკნელ დიქტატორს. თუ ეთანხმებით ამ შეფასებას და საერთოდ როგორ აფასებთ ლუკაშენკოს მართლობის პერიოდს? თუმცა მთავარ კითხვას პასუხს გავცემ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, რეკლამის დროა გადაცემაში. თამარა მაცკიევიჩი უპასუხებს მთავარ კითხვას, გავიმეორებ შეკითხვას. ბელორუსის პრეზიდენტს უწოდებენ ევროპის უკანასკნელ დიქტატორს. თუ ეთანხმებით ამ შეფასებას და საერთოდ როგორ შეაფასებთ მისი მართლობის პერიოდს თქვენს ქვეყანაში? Албат, ძალზედ მინდა, რომ ეს ჩვენი პრეზიდენტი გახდეს ევროპის უკანასკნელი დიქტატორი. ჩვენ ეჭვიარ გვეპარება, რომ იგი დიქტატორია, მაგრამ ჩვენ ეჭვი გვეპარება იმაში, რომ იგი ევროპის უკანასკნელი დიქტატორია. და როდესაც ჩვენ უყურებთ იმას, თუ რა ხდება რუსეთში, რა ხდება უკრაინაში, და ცოტარ იყოს მაშინებს და მაშფოთებს საქართველოს ამბებიც. ამიტომაც ძალზედ მინდა, რომ ლუკაშენკო გახდეს ევროპის უკანასკნელი დიქტატორი. რას ნიშნავს, რომ იგი დიქტატორია? მოდით ვთქვათ, ჩვენ არ გვაქვს არჩევნები. ჩვენ ბოლო არჩევნები ჰქონდა 18 წლის წინ, 1994 წელს, როდესაც ლუკაშენკო აგირჩია. და სწორედ მაშინ всей страной отмечали, что наш Лукашенко ჩვენ თავისებურად იუბილეს კი აღნიშნეთ. ლუკაშენკო მართავს ქვეყანას უფრო ხანძრივად, ვიდრე ბრეჟნევი საბჭოთა კავშირს. ჩვენთან ამას სტაბილურობას უწოდებენ. საბჭოთა კავშირში ამას, ასე ვთქვათ, დეპრესიული პერიოდი ეწოდებოდა. და 1995 წელს ლუკაშენკო უბრალოდ გარეკა საპარლამენტო ოპოზიცია. 1996 წელს შეიცვალა კონსტიტუციაც, სრულები მოხდა და ფაქტიურად ამის შემდეგ ჩვენ
დავკარგეთ პარლამენტი, როგორც ხელისუფლების დამოუკიდებელი შტო და გარკვეული დროის შემდეგ ჩვენი სასამართლო გახდა დამოკიდებული პრეზიდენტი ნიშნავს სასამართლოებს. ჩვენ არ გვაქვს მართლაც და ნორმალური სასამართლო, ჩვენ არ გძალოთ სასამართლოში დავისვათ ჩვენი უფლებები. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ 200 ადამიანზე მეტი ყავს, რომლებიც თავისებურად აგზალული აქვთ ევროკავშირის ქვეყნებში შესვლა და მათ ნახევარი მათგანი სწორედ მოსამართლეები არიან. შესაბამისად, ეს მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენთან უკანონო პოლიტიკურად მოტივირებული სასამართლო ორგანოებია და სამართალი. შესაბამისად, როგორც მოგახსენეთ, მასობრივი ინფორმაციის საშუალებები აბსოლუტურ კონტროლს ექვემდებარება. ეს მეხუთე ხელისუფლება, როგორც წოდებული, ისეც არ არის თავისუფალი და გარდა ამისა ჩვენ დაგჭირდა ერთი არხი საინტერნეტო საშუალება და აი იქაც გამოჩნდა გარკვეული ტენდენციები. ხელისუფლება ჩინეთში იძენს სხვადასხვა ტექნიკურ საშუალებებს, რომ კონტროლი გაუწიოს აი ამ სფეროს. ყველა საიტზე უკვე ახალი აღარ მიუწვდება გარკვეული საფილტრაციო საშუალებები, ხორცელდება და დგება, ასე რომ არ არის საჭირო, შეიძლება ითქვას, ჩვენ არ გვიდრა ვინ საქართველო, გინდა სხვა საბჭოთა კავშირის ყოფილი რესპუბლიკები ჩვენ მოგვიახლოვდნენ აი ამ სფეროში. უბრალოდ გვინდა მართლაც გვიყვით მიხეილ სააკაშვილის და ლუკაშენკოს ურთიერთობის შესახებ. 2010 წლის არჩევნები, რომელიც არ აღიარა ეუთომ და არ აღიარეს საერთაშორისო ორგანიზაციებმა, მიხეილ სააკაშვილმა ერთ-ერთმა პირველმა მიულოცა ლუკაშენკოს. სხვა შორის, ცოტა ხნის წინ ერთ-ერთ საფეხბურთო მატჩზე ისინი გვერდიგვერდაც აღმოჩნდნენ. როგორ შეაფასებთ ამ ორი პრეზიდენტის ურთიერთობას? რა განაპირობებს მათ ასეთ კეთილგანწყობას ერთმანეთის მიმართ? იცით, ჩვენ ძალზე გაგვიკვირდა, რომ მართლაც და მას შემდეგ, რაც საქართველოში მოხდა ვარდების რევოლუცია, რაც ჩვენი ბელორუსიის საინფორმაციო საშუალებები ისინი მართლაც და უწევდნენ პროპაგანდას ვარდების რევოლუციას, ძალზე შავი პიარი იყო, ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ აი ამას არ დაუშვებთ ისეთი მოვლენას ჩვენთან, და უცებ აი ამის შემდეგ ლუკაშენკო და სააკაშვილი ერთად ესწრებიან საფეხბურთო მატჩებს ევროპის ჩემპიონატზე. მათ არ ერიდება ურთიერთგვერდის ყოფნა, ის რომ ჩვენი პრეზიდენტი ვერ დაუახლოთ, ვერ მიუახლოთ დემოკრატიას, ჩვენიათ ვიცით, მაგრამ ის რომ დაუშვათ ქვენი პრეზიდენტი უახლოვდება ჩვენს პრეზიდენტს, აი ამ ყველაფრის შემდეგ ცოტა იყოს გულს გვაკვირვებს და შეიძლება ითქვას გვაეჭვებს დემოკრატიული სოლიდარობის თვალსაზრისით. ამაში ეჭვი შეგვაქვს. საქართველო იყო თავისებური ლიდერი აი დემოკრატიული სვლისა, თავისებური ფლაგმანი პროდასალური განვითარების, ხდებოდა თითქოს დაცულებები და ასე შემდეგ, და უცებ ხედავთ აი ამ გვარ სურათს. მე და საერთო დემოკრატიულ საზოგადოებას აქვს თქვენი ქვეყანა პრინციპში არ არის გამონაკლისი და დემოკრატიის პრობლემა არის ზოგადად პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნების პრობლემა. Не только ваши. Я всё-таки გამონაკლისი კვლავ და კვლავ, რომ ჩვენი ქვეყანა გამონაკლისია, მაგრამ ბოლო ტენდენციები მაშინებს, ცოტა იყოს მაფიქრებს, რომ დემოკრატია ცოტა სხვა მხარეს აიღო გეზი. იცით, ჩვენთან ჩვენ ალბათ რა გვაქვს, ჩვენ საერთო წარსული და არ გვაქვს ტრადიცია დემოკრატიის ტიული ასვათო შერებლობისა თუ დემოკრატიის ტიული არსებობისა. აი იგივე რუსეთის იმპერიის და უშუალო პირობებში საბჭოკავშირის პირობებში ჩვენ დავკარგეთ დემოკრატიული და უშუალო ზნეჩვეულებები, დემოკრატიული ასე თქვა აზროვნება და ალბათ ერთი და იგივე შეცდომებს უშვებ. ბელორუსი აქ არ არის გამონაკლისი, უბრალოდ ის მინდა დავზინო, რომ ჩვენ ვალდებულები ვართ უფრო
შემწარებლები ვიყოთ. შემწარებლები თვალსაზრისით, რომ დემოკრატიის საშერება ცოტა ძნელია, ეს ხანგრძლივი პროცესია, დიქტატურა სწრაფად მყარდება. Да ушат вам бог, то модит, кидал мицет, рагаца шанси хелисуфлебас да мере миубрундебит тависуфлебас. Сидни Хуки, снобили америкали философи политологи. Мам тква, зогчер адамьяреби пикробен, ром туки сделают туки сиди айчевен. Сделают выбор в пользу хлеба вместо свободы. Да ушат арчеванс гакетебен пури сасаргеблот тависуфлебис нацлат. Исиди укетес гомареубаши икнебиан. Синамдулеши роцсац да ушат арчеванс пурзе акетеб, лукма пурзе да ара тависуфлебис сасаргеблот. Саблоджамши верц верафэрс верихеб. Идарат цуди диди шесома. Ай, როგორც ვფიქრობ, ვფიქრობ, რომ საქართველოს და ბელორუსიაც უფრო მომთმენი, უფრო შემწყნარებლები უნდა იყვნენ, უფრო იმ თვალსაზრისით, რომ უფრო ყურადღებით უნდა იყვნენ დემოკრატიული ფასეულობების და მიმართ. Ай, მოგიყევით. ლუკაშენკომ რამოდენიმე ნაბიჯით ააშენა და უშუალოდ диктатура. თუმცა მასაც გარკვეული დრო ჭირდება და დემოკრატიას კიდე უფრო მეტი ძალის ხმება, მეტი გაგება, მეტი სამოქალაქო განათლება, მოქალაქეების უფრო ფართო ჩართვა ჭირდება და ალბათ აი ეს გვერდიანებს. ისიც შეხარობთ ძალიან მნიშვნელოვანია რამ მდგომარეობაში არის არასამთავრობო სექტორი, რომელსაც წარმოადგენთ თქვენ. თქვენ შეხვდით ასევე ქართული არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. აი ამ სექტორთან დაკავშირებით როგორ შედარებას გააკეთებთ? რა მდგომარეობაა თქვენთან და რა მდგომარეობაა ჩვენთან? პირობები, აი თქვენი არასამთავრობო ორგანიზაციების მოქმედებისათვის პირობები კაცელები დაკასია. Что это выражается? Магаритист, თქვენ ციხეში არ ზიანს, ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებათა დამცველები. ჩვენთან აი ეს ხალხი უკვე არიან პოლიტიკური პატიმრების მდგომარეობაში. Батоне Белянски, вице-президент Международной федерации прав человека. Адамини Супребата Сарчу Федерации вице-президента. Да, наши такой был самый члены, валасе ди. Асати Адамини Супребата дацвис организации Весна. Хадзванели иго уже 2 წელი არაც ციხეში ზის. Да, მე სიამოვნა, მისი პორტრეტი დავინახე ერთ-ერთი თქვენი არასამთავრობო ორგანიზაციის ოფისში. თქვენები ჯერჯერობით ციხეში არ ზიარ. ეს უკვე მნიშვნელოვანი მიღწევა. თქვენ გაქვთ გარკვეული საშუალება, ღიათი მოქმედოთ, მიიღოთ დასავლეთის მხარდაჭერა. ჩვენთან არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც არ ექვემდებარებიან სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, არ ემონებიან მას. ისინი მეხუთე კოლონად არიან გამოცხადებული, მათ ყველა ცოდვა შეადანაშაულებენ და უცხოური დახმარების მიღების შემთხვევაში ვალდებულები არიან რეგისტრაცია გაიარონ. 2005 წლიდან ჩვენთან არსებობს статья в криминальном кодексе. Ასეთი მუხლი. შესაბამისად, შესაბამისი სამართლის კოდექსში, სადაც სამწლამდე პატიმრობა, ასე ვთქვათ, განკუთვნილი მათთვის, რომლებიც მოქმედებენ არასამთავრობო სფეროზე არარეგისტრირებულები. ისიც ძირითადად რეგისტრაციას გადიან სადა სპორტული ორგანიზაციები და ასე შემდეგ, ხოლო ჭეშმარიტად პოლიტიკური და საზოგადოებრივი სამოქალაქო ტიპის არასამთავრობო ორგანიზაციები ისინი არ რეგისტრირდებიან. ასე რომ თქვენ უკეთესი პირობები გაქვთ. თუმცა ცოტა ალბათ შემაშფოთებელია ის, რომ ყველა ორგანიზაციები იგივე 42 მუხლი კონსტიტუციისა და კიდევ молодые юристы. Ахалгазда юрист ассоциация. Они уже говорят, что Василий Николаевич Паракобен имас ром. То, что для меня важно образование, уже не так. Рац, чем то есть нишлования, канатлеба, хо? Ай, да уж вот Василий Абберо, арасартов организация, адвилат вегар шехцев, школаши, рата, рагаца, эти самокалако, сазагадовые бревью, программа ганофорциелос. Сеги, рагаца нишнебия, шебаш потебели, дама пикребели, мага триомбаши, витвиром, ткентан, укатаси пиробебия, джерджеробит. Витрич, вен. Да, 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 да
Тамар Мацкевичи пасухобда мтавар китхвас, мехвалам дегемшидобит, диди мадлоба, рум гуйгуребт.